2019 წლის მშვიდობის გლობალურ ინდექსში საქართველო 3 პოზიციით არის დაწინაურებული. 163 ქვეყანას შორის ქვეყანა 99 ადგილზეა. ანგარიში აღნიშნულია, რომ საქართველო ერთადერთი ქვეყანაა, რომელმაც 2008 წლიდან 2019 წლამდე 20%-ით გაეუმჯობესა პოზიცია. 2008 წელს საქართველოს პოზიცია ინდექსში იყო 148. მშვიდობის გლობალური ინდექსი ყოველწლიურად აქვეყნებს ანგარიშს, სადაც ქვეყნების მდგომარეობა შეფასებულია სხვადასხვა კრიტერიუმებით. მაგალითად, მეზობელ ქვეყნებთან ურთიერთობა, იარაღის ექსპორტ-იმპორტი, პოლიტიკური სტაბილურობა ან არასტაბილურობა, დანაშაულის მაჩვენებელი, ომი, ტერორიზმი, კონფლიქტები, პოლიციელების მხრიდან ძალადობა და ასე შემდეგ. ინდექსის პირველ ათეულში კი ისეთი ქვეყნები არიან, როგორიც არის ისლანდია, ახალი ზელანდია, პორტუგალია, ავსტრია, დანია, სინგაპური, სლოვენია, იაპონია და ჩეხეთის რესპუბლიკა. 163 ქვეყანას შორის რუსეთი 154 ადგილს იკავებს. დილა მშვიდობისა და მოდი კარგი ამბებით გავაგრძელოთ დღევანდელი დილა. გავიმეოროთ და ცოტა გაგვიხარდეს კიდეც რაღაცები. უბრალოდ მოკლედ და შემოსავლებით დავიწყოთ. გასავლებზე და ხარჯებზეც აუცილებლად მივალთ. არ გვაქვს ურიგო შედეგი და გეტყვით, რომ წელს 5 თვეში საერთაშორისო მოგზაურებიდან საქართველოს შემოსავალი 101 მილიონით არის გაზრდილი და მაისში საერთაშორისო მოგზაურობიდან უფრო დეტალურად თვეებს რომ ჩავყვეთ 291 მილიონი დოლარი მივიღეთ შემოსავლად, 5 თვეში კი 1,100 მილიონი შეადგინა. სათხარჯავენ ეს ადამიანები ყველაზე მეტ ფულს, უმეტესად როგორც შედარებით წინა პერიოდის კვლევები ამბობს საკვებ დაწესებულებებში, უფრო ახალი მონაცემებით კი საკვები დაწესებულებები და სხვა დანარჩენი ატრაქციები თბილისშია კონცენტრირებული. დანარჩენი რიცხვებისათვის კი მარიამ ადამიანს მცირე სიუჟეტი ვნახოთ. წელს პირველ 5 თვეში საქართველოში 2,988,478 საერთაშორისო მოგზაური ჩამოვიდა და ზრდა-წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 5,4%-ია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით საერთაშორისო მოგზაურების უმეტესობა, ანუ 52% საქართველოში მოგზაურობისას თბილისს ირჩევს. მეორე ადგილს ბათუმი იკავებს 19%-ით, ანუ წლის პირველ 3 თვეში ბათუმში 259,288 ვიზიტორი ჩამოვიდა. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ მონახულებული ადგილების ათეულში მესამე ადგილს მარნეული იკავებს, რომელსაც 191,735 ადამიანი ესტუმრა. 10,6%, ანუ 135,693 საერთაშორისო ვიზიტორია დათვლილი 3 თვის განმავლობაში გუდაურში. მას მაჩვენებლებით ყაზბეგი მოსდევს, რომლის მთავარი სავიზიტო ბარათი გერგეთის სამების ეკლესიაა. სწორედ მის და კიდევ სხვა საინტერესო ადგილების სანახავად ყაზბეგს მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 53,222 ვიზიტორი ესტუმრა. სტუმრები კი არც მცხეთას, სვეტიცხოვლის ტაძარს, ჯვრის მონასტერსა და არმაზის ციხესიმაგრეს აკლია. სტატისტიკის თანახმად მათ სანახავად მცხეთაში 40,967 ვიზიტორმა იმოგზაურა. რეიტინგში 22,588 საერთაშორისო ვიზიტორით ქუთაისიც დასახელდა, სადაც უცხოელების ყურადღებას განსაკუთრებით გელათის მონასტერი, ბაგრატის ტაძარი და წყალტუბოს გამოქვაბულები იქცევს. რაც შეეხება ბაკურიანს, კოხტაგორასა და დიდველს ჯამში 3 თვის მონაცემებით 20,079 ვიზიტორი სტუმრობდა. 18,173 საერთაშორისო ვიზიტორია დათვლილი ლაგოდეხში, ათეულს კი ბორჯომი ასრულებს, სადაც 2019 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით ვიზიტორთა რაოდენობა 14,698-ს გაუტყობდა, რაც მთლიანი რაოდენობის 1,1%-ია. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარ-აპრილში შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან საქართველოში 856 მილიონ დოლარს შეადგენს, რაც 66 მილიონით მეტია წინა წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. თქმა აჭარისკენ ტურისტების მათ შორის შიდა ტურისტული მიმართულებებით რაოდენობა მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში კიდევ უფრო გაიზრდება. 2 დღეში სხვათა შორის ბათუმში ზაფხულის სეზონი ოფიციალურად უნდა გაიხსნას და შავიზღვისპირეთის საკურორტო ზონებს ბევრჯერ მიუბრუნდებით, ამას წინასწარ თქვენც მიხვდებოდით, თუმცა ბათუმის გახსნაზე ზღვასა და მზესთან ერთად ჩვენსკენ საქმიანი ამბებიც არ გვავიწყდება. არც ჩვენი პარტნიორები გვაკლებენ სიახლეებს და დღეს და ხვალ გრანდ თორნტონი წევრი ფირმების ყოველწლიურ რეგიონალურ კონფერენციას ბათუმში ჩაატარებს, რომელსაც DST-ს ევროპისა და შუა აზიის 15 ქვეყნიდან 40 პარტნიორი დაესწრება. ბევრ სხვა ფირმასთან ერთად რეგიონულ კონფერენციას დაესწრება პიტერ ბოდინი, გრანდ თორნტონის უფროსი აღმასრულებელი დირექტორი და გრანდ თორნტონ ინტერნეშნალის სხვა ლიდერები. წარმატებები უნდა უსურვოთ ამ ძალიან კარგ ადამიანებს, რომელთა დახმარებითაც მათ შორის შოთა ტყეშელაშვილმა Forbes Georgia-თვის პირველი რეიტინგები შეადგინა და ძალიან საინტერესო სხვათა შორის. Forbes-ის მკითხველებისათვის შესაძლოა უკვე ნაცნობ თემაზე გავამახვილო
ახლა ყურადღება, თუმცა აუცილებლად უნდა შევეხოთ ამასაც. ამონარიდებს ნახავდით ინტერვიუდან, რომელიც კალ ჰერცელთან ჩაწერა გიორგი საკაძემ. ჰერცელი საქართველოში ევროკავშირის ელჩის თანამდებობაზე 2018 წლის სექტემბრიდან არის. ევროკავშირის უმაღლესი რანგის დიპლომატი საქართველოს მთავარ გამოწვევად სიღარიბის დონეს ასახელებს და მთავრობას სამი მიმართულებით ურჩევს ყურადღების გამახვილებას: განათლება, გარემოს დაცვა და დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერება. თუ ვისაუბრებთ დაბრკოლებებზე, ციფრებში ეს არის სიღარიბის მაჩვენებელი. გარკვეული ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისთვის, რომ ქვეყანაში სიღარიბის მაჩვენებელი შემცირდეს. ინკლუზიურობის კუთხით მნიშვნელოვანია, რომ ყველა მოქალაქეს თანაბარი შესაძლებლობა ჰქონდეს, უნდა მოხდეს ქალების მეტი ჩართულობა ეკონომიკურ საქმიანობაში. ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევაა უთანაბრობა ქალაქსა და სოფლის დასახლებას შორის. ამ საკითხებზე ცალკეული მიდგომები გვაქვს, რომელსაც მთავრობასთან განვიხილავთ. ასევე ცალკეული მუნიციპალიტეტები ცდილობენ გადაჭრან ისეთი საკითხები, რომელიც ეხება სოფლის მეურნეობას, ფერმერების გაძლიერებას, პროდუქციისთვის შესაბამისი ბაზრების მოძიებას. რეგიონებში ბიზნესისა და წარმოების სტიმულირება ჩვენს ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს წარმოადგენს. ალბათ მივხვდით კიდეც ეს კომენტარი რატომ გავიხსენე. ირაკლი კობახიძის იმ განცხადების გამო, რომელმაც ასეთი ვნებათახელვა გამოიწვია. აი, თავად კობახიძის განცხადება შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ. დღეს 750,000 ადამიანი საქართველოში ცხოვრობს სიღარიბის ხარს მიღმა. ეს არის დღევანდელი მოცემულობა. შესაბამისად, რო გახვალთ ქუჩაში, არა 1, 2 და 10 და 100 ადამიანი, შეგიძლიათ 750,000 ადამიანი იპოვოთ, რომელიც სიღარიბის ხარს მიღმა ცხოვრობს საქართველოში. ეს არის დღევანდელი რეალობა. აქ თავარია ტენდენცია ვნახოთ როგორია. ტენდენცია არის ნაჩვენები 1 სტატისტიკაში და შეგიძლიათ ნახოთ სოფლიო ბანკის მონაცემები, რომლის მიხედვითაც 2012 წელს ჩვენ დაგვხვდა 1,150,000 ადამიანი. ანუ 2012 წელს განცდა არის დღეს, რომ თითქოს მაშინ იყო რაღაცა ეს სამი ტელევიზია, მაშინ მთელი თავისი ძალებით არწმუნებდა ხალხს, რომ ყველა იყო ბედნიერი და ყველა იყო კეთილდღეობაში, თუმცა 2012 წლისთვის სიღარიბის ხარს მიღმა ცხოვრობდა საქართველოში 1,150,000 ადამიანი, რაც არის მოსახლეობის დაახლოებით 1/13-30%, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ. დღევანდელი მონაცემებით ეს მაჩვენებელი არის 750,000. პირველი, გავაკეთოთ დაშვება, რომ ირაკლი კობახიძე სრულიად გულწრფელ და გულახდილად საუბრობს იმაზე, რაც იცის და სჯერა. მისის ნარატივი არასწორია, იმიტომ რომ როგორც თავად ამბობს, 750,000-ზე მეტი ადამიანი სოციალურად დაუცველი არის და მეორე იმიტომ, რომ 2014-2019 წლებში რომ სიღარიბიდან ასეთი მასშტაბის ამოსვლაზე თუ ვისაუბრებთ, მაშინ ცოტა უკან რომ გადავახვიოთ, დაახლოებით 1 წლით უკან, მისივე განცხადებები სრულ შეუთავსებლობასთან იქნება დღევანდელთან, ადვილად ვიპოვით ამ ცვლილებებს და გამოდის, რომ ერთიან მეორე განცხადება დღევანდელი ან 1 წლის წინანდელი უხეში ტყუილია. ახლა მეორე დაშვებებით და რიცხვობით манипуლირების გარეშე ამბავი. შემცირდა თუ არა ბოლო 7 წელში საქართველოში ღარიბის მოსახლეობა 400,000. სტატისტიკის სამსახურის 2018 წლის მონაცემებით საქართველოში სიღარიბის ხარს მიღმა მოსახლეობის 20% ცხოვრობს. სიღარიბის მაჩვენებელს საქსტატი მსოფლიო ბანკის მეთოდოლოგიით ითვლის სწორედაც, რომლის მიხედვითაც აბსოლუტური და ფართობითი სიღარიბის მაჩვენებლის გამოთვლა შინამეურნეობების, შემოსავლების და ხარჯების მოკლევიდან ხდება. მსოფლიო ბანკის მონაცემებით 2010 წლიდან 6 წლის განმავლობაში საქართველოში სიღარიბის მაჩვენებელი მუდმივად მცირდებოდა. 2016 წელს სიღარიბის აბსოლუტური ზღვარს მიღმა მყოფი მოსახლეობის წილი გაიზარდა და 21,3% შეადგინა. 2018 წლის ბოლოს კი 20,1%. სტატისტიკის სამსახური არ ითვლის თუ კონკრეტულად რამდენი ადამიანი ცხოვრობს სიღარიბის ზღვარს მიღმა, თუმცა თუ კი მაჩვენებელს საქართველოს მოსახლეობას, ანუ 3,729,600 ადამიანს ამონაცემს ავიღებთ, გამოვა რომ ქვეყანაში 759,659 ადამიანი ცხოვრობს სწორედ სიღარიბის ზღვარს მიღმა. ანუ ეს მონაცემი დაახლოებით სწორად ითქვა. საქსტატის მონაცემებით 2012 წელს საქართველოს მოსახლეობის რიცხოვნობა იყო 3,729,300. სიღარიბის მაჩვენებელი 30% შეადგენდა, ანუ 1,121,790 ადამიანი ცხოვრობდა სიღარიბის ზღვარს მიღმა. გამოდის, რომ 2012 წლის შემდეგ ღარიბი მოსახლეობის რაოდენობა დაახლოებით 372,000-ით არის შემცირებული. აქ მოყვანილი მაჩვენებლები 2014 წლის მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მიხედვით არის დაკორექტირებული. ანუ Forbes-ის სტატისტიკის სამსახურში უთხრეს უფრო დეტალური მონაცემების გამოთხოვისას, რომ 2014 წლის აღწერის შემდეგ ეს მონაცემები შეცვლილია და ახალი მაჩვენებლების მიხედვით არის შესაბამისად შედგენილი. დღეს საქართველოში 9,5 მილიონამდე ადამიანი კი ამავე დროს
სახელმწიფო დახმარებას იღებს. კერძოდ, სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით, ჯამში საარსებო შემწეობას მოსახლეობის 12.9% იღებულობს, მაისის ბოლოს კი მსგავსი პირების რაოდენობამ 467.284 შეადგინა. და როგორც არ უნდა ვეცადოთ, არ გამოდის, რომ სიღარიბე განახევრებულია. მართალია, ციტატას თუ ჩავხედავთ ირაკლი კობახიძეს, ეს არ უთქვამს, მაგრამ შთაბეჭდილება ხომ ამაზე იყო. არა და არ გამოდის, თორემ დიდი სიამოვნებით მოგიყვებოდით და ას ნაბებს ჩვენს დიდი სიამოვნებით გაგიზიარებთ. საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს სისტემაში შემავალი სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემების მიხედვით 2019 წლის მაისის მდგომარეობით სოციალური შემწეობის მიღები ოჯახების რაოდენობა იყო 135.700. ამ ოჯახებში ადამიანების რაოდენობა კი 460.000 აღემატებოდა. ეს საქართველოს მოსახლეობის 12%-ია. ამ ადამიანებისათვის ყოველთვიურად დარიცხული შემწეობის ჯამური მოცულობა ამავე დროს მაისის თვეში იყო 27 მილიონი ლარი. შესაბამისად, ერთ ბენეფიციარზე შემწეობის პაკეტი საშუალოდ გამოდის 59 ლარი. ამ 115.000 ადამიანის გარდა, რომლებიც თვიდან თვემდე სახელმწიფო შემწეობაზე არიან დამოკიდებული, სოციალური მომსახურების ბაზაში კიდევ არის 300.000 ოჯახი რეგისტრირებული. ბოლო სტატისტიკა სოციალური შემწეობის მიმღებთა რაოდენობაზე პროცენტულადაც შემიძლია გაჩვენოთ, მაგალითად, ბოლო 3 წელში პროცენტული კლება არის 2017-ში 2018-ში იყო 11.8, 2017-ში 12.1% და 2016-ში 12.3%. თუმცა ეს რიცხვები 2011 წლის მონაცემებს აღემატება და ერთადერთი წელი, როცა შედარებით კიდევ უფრო დაბალი მაჩვენებელი ფიქსირდებოდა, ეს 2015 იყო 10.1%. ზოგადად, სოციალური შემწეობების გაცემის სქემაც რომ ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს, ეს თემაც და არაერთხელ ყოფილა ჩვენთან განხილვისაგანი და ამაზე ბევრი გვისაუბრია, რამდენჯერმე ფაქტმეტრმაც მოამზადა მასალა, მათ შორის ამ შემწეობების გაცემის დინამიკის და საარჩევნო ციკლების კავშირზე და ბევრი რომ აღარ გავაგრძელო ამ თემაზე და რიცხობითაც თავი ძალიან აღარ შეგაწყინოთ პოლიტიკოსის განცხადებებს, ამავე პოლიტიკოსის ამორჩეული უკეთ აფასებს, ხო და შეფასებას თვითონ ჩვენგანს უკეთ შეგვიძლია იმ შეფასებისა, რომლის მიხედვითაც სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფი ადამიანების ძალიან დიდი ოდენობა დღეს უკეთეს მდგომარეობაშია.